საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. მე დღეს შეგირჩიეთ მოთხრობა, რომელიც შემოდგომას უკავშირდება. მისი ავტორი გახლავთ რევა ზინანიშვილი. თქვენ ამ წერილს უკვე იცნობთ, რადგან მისი შემოქმედებიდან რამდენიმე ნაწარმოები უკვე ნასწავლი გაქვთ. ეს არის მწერალი, რომელსაც ძალიან კარგად ეხერხება ადამიანის სულში ჩახედვა და მისი თანაგრძნობა. მოდით წავიკითხოთ მოთხრობა, რომლის სათაურიც არის შემოდგომის დღე და თავად განსაჯეთ რა განწყობა დაგეუფლებათ და ამოიცანით რისი თქმა სურს ავტორს ამ ნაწარმოებით. ამ ხეობაში ზამთარიც ლამაზი იცის, გაზაფხულიც, ზაფხულიც, მაგრამ ყველაზე მეტად მე მაინც გვიანი შემოდგომა მომწონს. შემიძლია საათობით ვიჯდე და ვუყურო, როგორ მიედინება თითქმის მწვანე მდინარე, როგორ ტრიალებენ ჩამოცვენილი ფოთლები, როგორ ლივლივებენ წნორის ფესვები წყალში. საოცრებაა ყვილთაბრიალებული ხეები, მაგრამ მე ისინი მაშინაც მიყვარს, ფოთლები რომ დასცვივად და უკვე კვირტებ დაბერილი წვრილი ტოტებით მკვეთრად დაიხატებიან წყალზე. მე ეკლებიც მიყვარს, ყოველთვის ღიმილს მგვრის მათი მოყვანილობა. ისინი სწორედ ისე არიან მოყვანილი, რომ რაც შეიძლება მარჯვედ გამოგეკიდონ. იქნებ რა უნდათ, რას გებღაუჭებიან, რა აქვთ სათქმელი. ხებს ფოთლები შესთხელებოდათ, ზოგსაც მთლიანად გასცვივნოდა. აქ იყვნენ თევზებიც. ტბორის ნაპირებში მაღალი წყალმცენარეები იდგა. ტბორი დაგუბებული წყალია, როგორც იცით. თევზები იმ წყალმცენარეებში იმალებოდნენ, გამოვიდოდნენ, დაჯგუფდებოდნენ, ხან ზემოთ ადიოდნენ, ხან ქვემოთ დაუყვებოდნენ, წამდაუწუმ შემომაბრჭყვიალებდნენ სარკისებურ ფერდებს. ამოვიღე გაზეთში გახვეული პური, მოვტეხე, დავშვენი და გადავუყარე. თევზები ჯერ დაეფეთნენ, დაიფანდნენ, მერე გამოვიდნენ და ხტუნვა დაიწყეს. იტაცებდნენ პურის ნამცეცებს, მიიჩქაროდნენ განმარტოებული ადგილისაკენ. სხვები ეწეოდნენ, ნამცეცებს პირიდან სტაცებდნენ, ძიძგილაობდნენ. მე კიდევ და კიდევ ვუყრიდი პურის ნაბჩვენებს. მერე პური რომ გამითავდა, წავედი. შევედი გაბმულ ჭალაში, ჭალიდან ტყეში. აქ ყვითელ ფოთლებზე წამოწოლილი დიდხანს ვუგდებდი ყურს კოდალას კაკუნს, ჯაფარების გადაძახილს. ჯაფარა იგივე ჩხიკვია, ფრინველი. თვალს ვადევნებდი რაღაცით შეწუხებულ მოშავო თაგვს, რომელსაც თითქოს მუხის ფუღუროში უნდოდა ჩასვლა და ვერ ჩადიოდა. დავკრიფე ზღმარტლი. ზღმარტლი ხის ხილი არის, ტყის ხილი. წიფელს ავაგლიჯე დიდი აბედა სოკო. ეს ხის სოკოა, რომელიც ხეზე არის მიმაგრებული. ყვითელ ფოთლებში ვიპოვე რამდენიმე თხილიც. მზე მთაზე აშლილი ხეების კენწეროებს შეეხო. გამოვბრუნდი, გამოვედი წყლის პირას, ერთხელაც გავხედე რიყეს და გავშრი, გავშეშდი. 20-25 ნაბიჯი სიქით წვანეთ გალიცლიცებულ მორევში რქიანი შველი იდგა. წყალი მუცლამდე წდებოდა, პირი დაეღო და ღრმად ზუნთქავდა. იდგა, წყალს უძალიანდებოდა, ისევ პირდაღებული ზუნთქავდა. მე თვალსაც აღარ ვახამხამებდი, მაგრამ უცებ რაღაცა იგრძნო. არც მოუხედავ წყლიდან, გამოვარდა და ტყეში შეიკარგა. ჩავიჩოქე და მიწას მადლობა უთხარი ამ შვენიერი სანახაობისათვის. სოფლის მისასვლელთან ტყის მცველები შემხვდნენ. გიგია და ალექსა. ვუამბე შველი როგორ ვნახე. საწყალი, თქვა ალექსამ. მეცავ ხედავ ხოლმე, მუცელშია დაჭრილი და ეგრე დგება წყალში, როცა ტკივილი ძალიან აწუხებს. ნათელ ლამაზ დღეს უცებ გადაეფარა თალხი. თალხი შავი სამგლოვიარო ფერია, როგორც ვიცით. აქ დასრულდა ჩვენი მოთხრობა
და თქვენ ალბათ ესეთი განწყობა დაგეუფლათ, როგორიც ამ მოთხრობას მოაქვს ხოლმე სხვებისთვის, ვისაც კი წაუკითხავს იგი. როგორც ხედავთ და როგორც უკვე მოისმინეთ, ტექსტში გადმოცემული არის შემოდგომის დღე. თავიდან ტექსტი ძალიან სახალისოდ იწყება, აქ არის ძალიან კარგად ჩვენი მთხრობელის განწყობა, ანუ ავტორი ინანიშვილი ძალიან კარგად გადმოგვცემს ბუნებას. აქვე მოჩანს მისი განწყობა, რომ ძალიან უყვარს ბუნება, განსაკუთრებით შემოდგომა არის აქ აღწერილი და აი სწორედ შემოდგომასთან დაკავშირებული ბუნების ცვლილებები აქვს მას აღწერილი. ძალიან კარგად აღწერს ეკლებს და იუმორი აქვს ჩართული, თითქოს გვებღაუჭებიანო ისინიო. მაგრამ ყველაზე მეტად რამ მოხიბლა ტყეში მწერალი? იგი მოიხიბლა იმ შვენიერი სანახაობით, რომელიც ნახა წყალთან. ეს იყო ირემი. და როდესაც ირემი გაიქცა, იგი მუხლებში ჩაიჩოქა და მიწას მადლობა უთხრა. რომელი სიტყვებით გადმოგვცემს თავის განწყობას წერალი ტექსტის ბოლოს? ნახეთ, ნათელ ლამაზ დღეს უცებ გადაეფარა თალხი. ესე იგი, მისი განწყობა რადიკალურად შეიცვალა, ანუ სრულიად შეიცვალა. იგი უფრო მწუხარე განწყობაზე დადგა იმის გაგონების შემდეგ, რაც მან შეიტყო, რომ შველი იყო დაჭრილი. ახლა დავაკვირდეთ, რისი თქმას ურს ავტორს აი ამ სიტყვებით. ამ სიტყვებით ავტორი ალბათ მიგვანიშნებს იმაზე, როგორი კარგია ბუნება და როგორ ვაზიანებთ მას ადამიანები. ადამიანი ანადგურებს ბუნებას თავისივე ხელით, ასე ვთქვათ. მე მინდა დაფიქრდეთ ტექსტზე, როდესაც ისწავლით ამ ტექსტს თხრობით და შეეცადეთ ამაზე გააკეთოთ აქცენტი. ხომ არაფერს შეცვლიდით ამ ნაწარმოებში, ან ხომ არ შეცვლიდით დასასრულს? შეგიძლიათ შეცვალოთ დასასრული და დაწეროთ თხზულების სახით. კიდევ მინდა დაგავალოთ ასეთი რამ. წაიკითხოთ ყველაზე ლამაზი ბუნების აღწერილობა ამ ტექსტიდან და გააკეთოთ ჩანახატი ფერადი ფანქრებით, როგორც თქვენ შეძლებთ. ჩვენი გაკვეთილი დასრულდა. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.